მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემს სახელია Melfly Hobby. დღეს შემოგთავაზებთ კრედიტ სექშენის ვიდეოს. ამ ვიდეოში გავთამაშებთ 60 კრისტალს და გავიგებთ სეზონ 7-ის თარიღს, ასევე გადავთარგმნით განახლებას და სანამუშოდ ამ ყველაფერზე გადავიდოდეთ, მინდა გითხრათ გათამაშების წესები, რომელიც არის ძალიან მარტივი, უნდა გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, უნდა გააქტიურო ჩემს YouTube არხზე ზარის ღილაკი, უნდა გამოიწეროთ Crazy Panda's YouTube არხი, უნდა გამოიწეროთ ჩემი Instagram-ის პროფაილი, რომელიც არის დაბლა აღწერაში და კომენტარებში უნდა დამეწეროთ თქვენ რომელ პლატფორმაზე თამაშობთ, ტელეფონზე თუ კომპიუტერზე, უნდა დამეწეროთ თქვენი სერვერი, რომელ სერვერზე თამაშობთ და უნდა დამეწეროთ თქვენი ID უშუალოდ თამაშში. ეგ არის და ეგ, მეგობრებო, ძალიან მარტივი წესებია. თუ თამაშობთ Steam-ზე, მინდა გითხრათ, რომ Steam-ის მოთამაშეებს ვერ ჩაგირიცხავთ კრისტალს, მაგრამ Steam-ის მოთამაშეებს დაგიჯენთ 1 დოლარს თქვენ Steam-ის აკაუნტზე. ამიტომ თუ თამაშობთ Steam-ზე, დამეწერეთ თქვენი Steam-ის ID კომენტარებში და Steam-ზე ჩაგირიცხავთ თქვენს თანხას. სურს იყიდო კრისტალები და დაეხმაროთ ჩემს არხს განვითარებაში. მაშინ შედიხარ cdpayment.com-ზე, ირჩევთ სასურველი გადახდის მეთოდს, შემდეგ კი რაოდენობის კრისტალი გსურთ, მონიშნავთ ფიჭკას, შემდეგ კი ვაწვევით please enter creator codes. ჩაწერთ Melfly Hopes, დაეროდებით, დავაწვევით confirms და შემდეგ კი next. თუ თამაშობთ ტელეფონზე, აირჩიეთ Latino America, ან Asia, ან Medi, ან America. გააჩნია რომელ სერვერზე თამაშობთ. თუ თამაშობთ კომპიუტერზე, აირჩიეთ Asia PC, ან Med PC, ან America PC. ამის შემდეგ კი ჩაწერეთ თქვენი ID. იქნებით ამოგდების შემდეგ კი შეგიძლიათ იყიდოთ სასურველი კრისტალი. დიდი მადლობა, ვინც გამოიყენეთ ჩემი კოდი. რა შეიძლება განახლებებს დღეს დავკითხავთ 25 ივლისის განახლებებს, ამ ხუთშაბათს, ანუ ხვალ იქნება განახლებები დიდი და ამ განახლებით მე მოხიბლული არ ვარ, ძალიან ცუდი განახლებებია და მოდი გაგაცნობთ ამ ხლა ამ განახლებებს. პირველი ახლა რა მანქანებით არის ჩანაცვლება HD მანქანებით. ფიქრობ, ეს არის ძალიან ცუდი, ვისაც აქვს დაბალი მონაცემების კომპიუტერი, იმიტომ რომ ეს იმოქმედებს ჩვენს FPS-ზე და რა თქმა უნდა დავარდება FPS-ი თამაში. მაგრამ აქ ერთი მომენტია გასათვალისწინებელი. შეიძლება ამ HD მანქანით ანაცვლებენ ძველ მანქანას, მაგრამ ერთი მომენტია გასათვალისწინებელი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. შეიძლება თამაშს გაუკეთონ ოპტიმიზაცია. აქა რაც აქამდე არ გაუკეთებიათ, შეიძლება ახლა გააკეთონ. ნუ ეგ არავინ არ იცის და შეიძლება FPS-ი არც იმოქმედოს. რაც შეეხება გამოდის ქალ პერსონაჟზე ახალი სუიტი, ესე იგი კოსტიუმი, ასევე ოპტიმიზირებულია კამერა, როდესაც იყენებდით hoverboards. როცა გამოყენებთ hoverboards, ასევე energy device და storm shields, როდესაც იყენებდით უშუალოდ მანქანაში, ეს გამოიწვევს რაღაც ბაგებს, რაღაც პრობლემებს და არანორმალურ ქცევებს პერსონაჟიდან და ეგეც გამოსწორებული არის და ესეც ვფიქრობ, რომ კარგია და ნორმალურია. ერთი ბაგი არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსწორებული, როდესაც ციხარ მანქანაში და გვერდზე კიდე სხვა მანქანაა და როდესაც შენ გადმოდიხარ მანქანიდან, იჭედებოდი გვერდზე მანქანაში, გვერდზე მდგომ მანქანაში და ეგ პრობლემაც გამოსწორებულია. ვფიქრობ, ძალიან კარგი სიახლეა ესეც. ნუ მე არ მომსვლია მსგავსად, მაგრამ რატომაც არა, თუ ეს პრობლემას წარმოადგენდა, ძალიან კარგია. ასევე გადაჭრილია პრობლემა, როდესაც თქვენ ესროდით მოწინააღმდეგ ეს სრისენ ბომს, ეს როგორ არ ვიცი სწორად წარმოთქვი თუ არა, მაგრამ როდესაც ესროდით ამ ბომს, რომელიც სტანავს, მინდა გითხრათ, ანუ რომ მოძრაობს, აი კონკრეტულად განახეთ რომელ ბომზე მაქვს საუბარი, თუ გაგარტყავნაი ამ ბომს, თქვენი პერსონაჟი მოძრაობს და ისტანება, ასე რომ ვთქვათ, და მოძრაობს ავტომატურად და თქვენ პერსონაჟს ვერ მართავთ, თუ აი ამ ბომბით დაანგრევდით ბილდინგს და თქვენი მოწინააღმდეგე ჩამოვარდებოდა, ნუ რატომღაც HP არაკლდებოდა და ეს პრობლემაც გადაჭრილია და ვფიქრობ ძალიან კარგი არის, ჩამოვარდეს დემიჯი არ გაკლდებოდათ. და რაც შეეხება ახალ სეზონს, კრიეიტივ სექშენმა დადო პოსტი, არ ვიცი ამდენად ნახეთ, 30 დღე დარჩა სეზონ 7-მდეო და ვფიქრობ ძალიან მაგარი სიახლეა, რომ გამოთვალე ეს არის 22-ში, 22 აგვისტოს ხუთშაბათს. ასევე მინდა გითხრათ, რომ დაზუსტებით ინფორმაცია არ მაქვს თუ რა იქნება სეზონ 7-ში, მაგრამ რაც უფრო ახლოვდება დრო, მით უფრო გავიგებთ რა მოხდება ახალ სეზონში. უბრალოდ ჯერ არაფერ ინფორმაცია არ გვაქვს ჯერჯერობით. ეგ არის და ეგ სასტავი. ასევე კრიეიტივ სექშენმა დამიჯინა 600 კრისტალი, მაგრამ ამ 600 კრისტალს არ დავხარჯავ. თუ დავხარჯავ, აუ დავხარჯო, დავხარჯო, მე კაი არ გვინდა, თუ გვინდა, არა გვინდა, დავხარჯოთ, მოდი დავხარჯოთ 600 კრისტალი და რავი, იმედი ამოვაგდებთ ერთი კონკრეტული სკინი, მინდა, არ ვიცი რამდენად მოგეწონებათ აი სკინი, მაგრამ მე ძალიან მომწონს და მოდი ასასებით ამოვაგდოთ, იმედი ამოვარდება ეს სკინი, უბრალოდ ძალიან მომწონს ეს სკინი და
Alain Lamassière, mi dagitkhat. Da modit gauxsan da ba, 1 gauxsenit, 2, 3, 4, 5, 6. Nu, ara movida samtsukharot, vot zan mi da eskeni da mi dagitkhat rom, rotsa damishdeba kristalebi auchilvat meukharjao, ondits damishdeba, imetoro ma eskeni qvela variantshi unda moagdo, es exos kristalebi meukharjet, magram ar zarmodgens es dit problemas. Ya vitsi, imedia ise onet gamandele videoti ar da gauchit rom gamoch'orot arxie, sheasulat katamashebis tsesebi da shovxdebit chemne videoshi. Aba hayt.